ჭიათურა, ზესტაფონი, კაზრეთი, რუსთავი და ასე შემდეგ. იქ დასაქმებული ადამიანები რატომ უნდა იყოს ასეთ მდგომარეობაში, რომლებიც უსარმაზარ ბუნებრივ რესურსს ფლობენ, უსარმაზარ ინდუსტრიულ საწარმოებს ფლობენ, მაგრამ მონურ მდგომარეობაში ყავს ეგრეთ წოდებულ ინვესტორებს. და ეს არის მიზეზი იმისა, რაც ჭირს ჭიათურას დღეს. ამიტომ ჩვენი მოთხოვნა სახელმწიფო პრობლემები მოგვარდეს, დარიგდეს დაკავებული 3 თვის ხელფასი, მაგრამ პარალელურ რეჟიმში უნდა მოგვარდეს საბანკო პრობლემები, რომლებიც გაჩერების პერიოდში ჭიათურელ დასაქმებულებს შეექმნათ. ბევრს იპოთეკური სესხები აქვს აღებული და პირდაპირ ითვალისწინებს. საფრთხის წინაშეა ჭიათურელების უძრავი ქონება, სახლები და ასე შემდეგ. ასევე სადაზღვეო პროგრამა, რომელიც დასაქმებულებს ჰქონდათ. მე მიმაჩნია, რომ ჭიათურაში ყველა მოქალაქეს უნდა ჰქონდეს კომპანიისგან სადაზღვეო მომსახურება, რადგან მარტო ჰაერია 32 ჯერ დაბინძურებული დაშვებულ ნორმაზე. 32 ჯერ მეტი მავნე მძიმე მეტალები იმყოფება ჰაერში და ამას სუნთქავს ჩვენი შვილები, ჩვენი მომავალი თაობა, მშობლები, უშუალოდ ჩვენ. ამიტომ სრულიად ჭიათურას უნდა ჰქონდეს, უნდა იყოს დაზღვეული, უნდა იყოს უფასო კვლევები მათზე. გითხოვთ საბანკო პრობლემებთან ერთად, სახელმწიფო დავალიანებებთან ერთად, აუცილებლად სადაზღვეო პრობლემებიც მოუგვარდეს ჭიათურას. ასევე დიდი ალბათობაა, კომპანიის ხელმძღვანელები აჟღერებენ. ყველაზე უარეს შემთხვევაში, თუ ჩვენ იძულებული გავხდით, რომ აღვადგინოთ მაღაროებში მუშაობა, ჩვენ დაგვჭირდება 2000 დასაქმებული, 3620 დასაქმებულის ნაცვლად. ამიტომ პირდაპირ გვეუბნება, რომ 1620 ადამიანი და მათ უკან მათი ოჯახები უნდა დატოვოს შემოსავლის გარეშე, უნდა გაწიროს შიმშილისთვის. ეს არის ჭიათურელისთვის მიუღებელი, რადგან არჩევანი უნდა გავაკეთო მე, ჩემსა და ჩემს მეგობარს შორის. მე დავრჩე სამსახურში, თუ ის წავიდეს, ის დარჩეს სამსახურში. ეს არის უბედურება ხალხო. ამიტომ აუცილებელია ეს პრობლემაც მოგვარდეს მთავრობასთან ერთად დიალოგის რეჟიმში. სკოლაში სადაც არ არის კვება, სადაც ბავშვები მშიერები არიან, ეს ეხება სრულიად საქართველოს სოციალურ ფენას და სამწუხაროდ საქართველოში ასეთი ფენა ძალიან დიდია. არსებობენ უმდიდრესები და არსებობენ ღატაკები. ეს არის კატასტროფა, რომ საქართველოში ძლიერი საშუალო ფენა თითქმის არ არსებობს. უკვე 25 დღეა ვაპროტესტებ. არაერთი ფართომასშტაბიანი აქცია გქონია ჭიათურაში. ყოველდღიური პროტესტი გვაქვს. გვაქვს საზღვრები ჩაკეტილი, ჭიათურიდან გასასვლელი გზები. მათთვის ვინც ცდილობს ჭიათურიდან გაიტანოს მანგანუმი და ის ბუნებრივი რესურსი, რაც ჭიათურას გააჩნია. მიგვაჩნია, რომ თუ კომპანია ესე უპასუხისმგებლოდ გვექცევა, ჩვენ გვაქვს სრული უფლება არ გავატაროთ ჩვენი სიმდიდრე. სრულად შეუწყვიტოთ მათ ლიცენზია, მოპოვება, გატანა და ასე შემდეგ. ამით მივანიჭოთ ჭიათურას მეტი უფლება. ამით მივაყენოთ ზიანი კომპანიას და ამით დავანახოთ ჩვენი ძალა მთავრობას კიდევ ერთხელ. და მოვთხოვოთ ყურადღება მიაქციოთ, როგორც ჭიათურას დღეს ყველაზე მეტად რომ უჭირს, ასევე სრულიად საქართველოს. არ არის გამოსავალი კაბინეტში იჯდე და რაღაცას ავსებდე ან წერდე. გამოდი გარეთ, შეხედე შენი მოსახლეობა, ვინც მხარი დაგიჭირა, ვინც მოგიყვანა სათავეში. რა დღეშია დღეს? და მხოლოდ საარჩევნო რეკლამებისთვის, წინა საარჩევნო პერიოდში არ უნდა ახსენდებოდეთ, რომ არსებობს ჭიათურაში ხალხი, რომ არსებობს სამეგრელოში ხალხი, რომ არსებობს თბილისში ხალხი, კახეთში და ასე შემდეგ. ჩვენ ყოველდღიურად ცხოვრობთ.
ყოველდღიურად ცხოვრობთ იმ გაუსაძლის პირობებში, რასაც თქვენი კანონის თუ უკანონობის გამო განვიცდით მთელი საქართველო, როგორც მუშათა კლასი, ასევე მეურნე და ასევე სრულიად ყველა ადამიანი, ვინც უკლებლივ ცხოვრობს ჭიათურაში.